დღეს არის ხსენება ესეთი წმინდანებისა, ანდრიანე და ნატალია. აი ჩვენ გვყავს ესეთი ნატალია, რომელიც ანგელოზის დღეც არის. ანდრიანე და ნატალია ცხოვრობდნენ მესამე საუკუნის ბოლოს, მეოთხე საუკუნის დასაწყისში, მაშინ როდესაც იმპერატორი იყო მაქსიმიანე, რომელიც იყო ის მებრძოლი, როგორც არაერთი სხვა იმპერატორი რომისა. ეს ადრიანე იყო უმაღლესი სამგზავრო პალატის უფროსი, ასე რომ ვთქვათ. და მას მოვიდა ცნობა, რომ 23 ქრისტიანი სადღაც შეიპყრეს. ეს ჯერ კიდე ის პერიოდია, რამდენიმე წელში უკვე 10 წელიც არ გავა ამის შემდეგ, რომ ქრისტიანთა დევნა ასე მასიურად აღარ არის შეწყდება. მაგრამ ამ დროს დევნაა და აცნობეს, რომ 23 ქრისტიანი სადღაც იმალებოდნენ, სადღაც შეიპყრეს და აწამეს. ხოლო არ დახოცილან ეს ქრისტიანები. მოიყვანეს ახლა ქრისტიანები ამ ანდრიანეს წინაშე წარადგინეს. ეს წარმართია. ამას ევალება, რომ ისინი დასაჯეს. და მოიყვანა წიგნის წერალი, ის აღრიცხავდა ამ ყველაფერს და ადრიანე ამ მათი სიმამაცით აკვირვებული და მოხიბლული ეუბნება მას, რომ მეც ჩამწერეთ მათ სიაში, მეც ქრისტიანი ვარ. აი ერთ წამში ხდება ცვლილება. თუმცა საოცარი რამე მერე მიიყვანეს იმპერატორთან მაქსიმიანესთან და ეუბნება, შეინანეო შენი უძულოება, ანუ შენ რო კერპების მიმართ, მერტების მიმართ შეწოდე, შეინანე და შეწირე მსხვერპლი კერპებს და მე გაპატიებო და ისევ დაგაბრუნებდი. რა მოგივიდაო, გონებაზე ხო არ შეიშალეო? ადრიანე ეუბნება, მე კი არ შევიშალეო, ახლა მოვედი გონებაზე, რომ ქრისტიანობა ვირწმუნეო. მოკლედ საპყრობილეში ჩააგდებენ. მისი მეუღლე ნატალია გაიგებს, სულ ერთი წლის შეუღლებულები არიან. ნატალია რომ გაიგებს, ძალიან გაეხარდება. უჩვეულოა, მაგრამ გაეხარდება, იმიტომ რომ ის თურმე ხარული ქრისტიანი. და როგორ ის ხარული ექნებოდა მეუღლე, რომ ქრისტიანობაზე მოექცე? იმიტომ რომ მან იცის რესტოთი სოფელი დროებით. და რაღაცა პერიოდი და ამხნევებს თავის მეუღლეს ამ მოწამეობრივ ბაწში და რაღაცა პერიოდის შემდეგ პატიმართა თავდებობით გაათავისუფლებენ ადრიანეს. ოღონდ არა იმიტომ, რომ საერთოდ გაუშან, არამედ იმიტომ, რომ წავიდეს და თავის მეუღლეს ნატალიას აცნობოს მისი მოწამეობის დღე, როცა ის უნდა სიკვდილით დასაჯა. აი როგორც რაჟდენ პირველ მოწამის ცხოვრებაში როა, ისიც ასე გამოუშვებენ თავის მეუღლესთან მივა. ოღონ მეუღლეს თქოს, რომ აღარ დაბრუნდეს, უარი თქვას, ტყუილად თავს მომოიკლავ, უარი თქვიო ქრისტიანობაზე, ან ჩვენ რატო ვღუპავ, ან შენ თავს რატო იღუპავ. და იქ მოწამე რაჟდენი, ესე იგი, შეადარებს ამას იობის მეუღლეს, შეადარებს ევას. იცით რატომაც, რომ ისინი უბიძგებენ ცოდვისაკენ. მაგრამ აქ ნატალიას თუ სხვაგვარად იქცევა. ნატალია პირიქით ამხნევებს, რომ მან მოწამეობრივი ბაწვი იტვირთოს და რას ეუბნება? ის წინაშეო პირველი ლოცვა ჩემთვის აღავლინეო. აი დამოკიდებულება ქრისტიანისა წარმოადგენთ, როგორ გაეხარდებოდა ნატალიას, რომ თავისი მეუღლე ასე წარმართობიდან მოექცა და ქრისტეს სიყვარულისთვის მოწამეობრივად აღესრულებს. აი რამდენიმე დღეში სამშაბათს არის ხსენება წმინდა დედოფალ შუშანიკის. იქ პირიქით მოხდა. იქ წარმოიდგინეთ, რამხელა დარდი და სატანჯველი მიიღო მან, ჯერ მარტო იმის გამო, რომ მისმა მეუღლემ ქრისტიანობაზე უარი თქვა და მაზდეანობა მიიღო. მერე თავისი შვილების გამო. მე დარწმუნებული ვარ, აი ეს მისი მეუღლის და შვილების ქრისტიანობიდან გადახვევა უფრო მეტი სატანჯველი იყო, ვიდრე ის, რა სატანჯველიც მას ვარსკვლავმა მიაყენა ფიზიკურად. იმიტომ რომ ის გასაძლებია, მაგრამ ეს ძალიან ძნელი. რო უყურებ შენს საყვარელ ადამიანს, რო იღუპებ.
ნატალია სწორედ ეს სიხარული ჰქონდა, ის პირიქით უყურებდა, რომ მისი საყვარელი ადამიანი, მისი საყვარელი მეუღლე ტოვებს ყოველგვარ უძულოებას და მართლაც ქრისტეს ნათლით იმოსება. და მან მიიღო ეს მოწამეობრივი გვირგვინი და რამდენიმე დღეში ნატალიაც მის ცხედართან აღესრულა. და ეს იყო ამ, ესე დღევანდელი ტერმინით ვთქვათ, ამ წყვილის ბედნიერი აღსასრული. ის რის გამოც ოჯახი იქნება საერთოდ. რომ ორივე ერთად ისკენ მიმავალ გზაზე იაროს და ორივემ სული გადაიცვალა. საოცარი ისტორია მათ ცხოვრებაში.